პარლამენტი ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის პროექტის განხილვას 6 დეკემბერს დაიწყებს. კოდექსის გარდა ცვლილებები კიდევ 23 კანონში უნდა შევიდეს. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით თვითმართველობის რეფორმა ეტაპობრივად განხორციელდება. საზოგადოება კი შოკისმოგვრელ ცვლილებებს არ უნდა ელოდოს. კოდექსი არის კომპლექსური, რომელიც პარლამენტშია შემოსული და მიმდინარეობს საკომიტეტო განხილვა. ჩვენ ყურადღებით ვისმენთ ყველა მოსაზრებას. საკომიტეტო მოსვენები არის ღია. ავტორთა ჯგუფმა ჩაატარა რამოდენიმე ათეული შეხვედრა საქართველოს რეგიონებში სხვადასხვა ინტერეს ჯგუფებთან. ჩვენი ამოცანაა ახალი კოდექსი მივიღოთ არჩევნებამდე, მაგრამ ამასობას ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ: რეფორმა განხორციელდება ეტაპობრივად. რეფორმა არ იქნება, ასე ვთქვათ, შოკისმომგვრელი ცვლილებების განხორციელებელი. საპარლამენტო უმცირესობის შეფასებით კოდექსთან დაკავშირებით ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს. ზურაბ ჯაფარიძის განცხადებით, მთავრობა კანონის დამტკიცებას დაჩქარებული წესით ცდილობს. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურმა მდივანმა დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს იმ 9 კითხვით მიმართა, რომელზეც პასუხები მისი თქმით კოდექსში არ არის. სულ არის 9 კითხვა, რომელსაც ჩვენ საჯაროდ უსვავთ ბატონ მინისტრს და ასევე გადაუგზავნით წერილობითაც. პირველი კითხვა არის: როდის ტარდება ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები? ამასთან დაკავშირებით არის სხვადასხვა მოსაზრებები და ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტული პასუხი, როდის გეგმავენ ამ არჩევნების ჩატარებას. მეორე: რომელ ქალაქებში ვირჩევთ მერს და გამგებელს, ან გამგებელს პირდაპირ არჩევის წესით? მესამე: რამდენი და რომელი ახალი მუნიციპალიტეტების შექმნა იგეგმება, იმიტომ რომ ეს გაურკვეველია ამ კანონიდან? რამდენად გაზდის სახელმწიფო ხარჯებს დაგეგმილი რეფორმა, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ის, რაც იმ კანონში წერია, მნიშვნელოვნად გაზდის სახელმწიფო ხარჯებს და გვაინტერესებს, საიდან აპირებს მთავრობა მოიძიოს ეს რესურსი ბიუჯეტში, მაშინ როდესაც ბიუჯეტში ისაც პრობლემებია. თვითმართველობის ახალ კოდექსს დღეს საქართველოს კათალიკოს-პატრიარქიც გამოეხმაურა. ილია მეორე მიიჩნევს, რომ ქვეყანა მაშინ იყო ძლიერი, როცა ხელისუფლება ძლიერდებოდა და რეფორმა ქვეყნის დაშლას გამოიწვევს. Сту ханхорцел да ჩვენ მივალთ საქართველოს დაშლისაკენ დარღვევისაკენ ჩვენ არადროს არ შევრიგდებით ამას და ყველაფერს გავაკეთებთ რომ ეს არ შესრულდეს. ყოველი რაიონი უნდა უშუალოდ დაკავშირებული იყოს ჩვენს ხელისუფლებასთან. პატრიარქის განცხადებას უკვე გამოეხმაურა პარლამენტის ვიცესპიკერი მანანა კობახიძე. მისი თქმით, ხელისუფლება ილია მეორეს კურს უგდებს და საპატრიარქოს პოზიცია ყოველთვის მნიშვნელოვანია. სამოქალაქო კულტურის საერთაშორისო ცენტრის გამგეობის თავმჯდომარის კოტე კანდელაკის ვარაუდით, პატრიარქს ცალმხრივი ინფორმაცია მიაწოდეს და ის საფრთხეები, რომლებზეც ილია მეორე საუბრობს, რეალური არ არის. კანდელაკის განმარტებით, თვითმმართველობის კოდექსში შესატანი ცვლილებები მმართველობაში ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვას გაზრდის. სამხრეთმა არამარტო ცენტრალურ ხელისუფლებაში ყავს დღეს ამ რეფორმას მოწინააღმდეგეები, არამედ ოპოზიციურ სპექტრშიც, საზოგადოებაშიც, და ეს უფრო რაღაც მენტალობის პრობლემაა, ვიდრე თქვა რაღაცა კარგული რეალური საფრთხეები ქვეყნის დაშლის და დანაწევრების პირიქით. თვითმართველობა ხელს უწყობს ქვეყნის გაერთიანებას და ერთმუშტად შეკვრას, როდესაც ეს კომპეტენციები გადანაწილებულია და ყველას თავისი უფლება მოვალეობები აქვს და პასუხისგებლობა რიგითი მოქალაქის უფრო იზრდება ასეთ შემთხვევაში, როდესაც მან იცის, რომ რაღაც გარკვეული საკითხები მის გარეშე ვერ მოწესრიგდება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო თვითმართველობის კოდექსში ცვლილებებთან დაკავშირებით გამოთქმული შეფასებების შესახებ განცხადებას არაკეთებს. კანონპროექტი დავით ნარმანიას უწყება პარლამენტს რამდენიმე კვირის წინ წარუდგინა. რეფორმის შედეგად თვითმართველი ქალაქის სტატუსი მიენიჭება იმ ქალაქებს, სადაც 15000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. გაზრდება გუბერნატორთა უფლებამოსილებები და შეიცვლება მუნიციპალიტეტების ტერიტორიული მოწყობაც.